ბორჯომში მიმდინარეობს მშენებლობებისა და სარეაბილიტაციო სამუშაოების მიმდინარეობით მიხეილ სააკაშვილი დაინტერესდა ამ ეტაპზე ბორჯომში 5 სასტუმრო შენდება. პარალელურად მიმდინარეობს ბორჯომ პარკის რეაბილიტაცია. ბორჯომი უკვე მასპინძლობს უცხოელ და ქართულ დამსვენებლებს. როგორ მიდის სამუშაო? საქართველოს პრეზიდენტი ბორჯომში მიმდინარე სარეაბილიტაციო და სამშენებლო სამუშაოებს პირადად გაეცნო. ვიცი ხომ არა მაგარია რომ გააკეთო. გამარჯობა გენაცა. ისორო თქო. საერთოდ ჩავხეთ თბილისიდან? ბაღდათი, მაგრამ ბაღდათში საერთოდ უკეთესი ხდება. ხო, აბა საერთოდ როგორ დაის. როგორ ახლა? როგორ ზადა? Как жизнь? Как жизнь? Как отдыхаете? გამარჯობა, როგორ ახლა ბოს? როგორ ახლა? გამარჯობა. როგორ ახლა გამარჯობა? გამარჯობა. ჩვენი ნახოს ფოტოგრაფია. გონგაცები არიან ესენი ხაშურიდან და ნუ მოკეთ არ ვიცი მამამისი არის თვითონ შეყარებული. აბა ძალიან დიდი მოხარული ვარ ორგანიზაცია თქვენი ხელისმოწერით საქართველოს მოქალაქე. Oh, guys, are you enjoying it here? You are passing through? Yes. ამ ეტაპზე ბორჯომში 5 სასტუმრო შენდება, რომელთაგან 3 სექტემბრისთვის გაიხსნება, ხოლო 2 წლის ბოლომდე. 4 და 5 ვარსკვლავიანი სასტუმროები 150 ნომრიანი იქნება. სამშენებლო სამუშაოებზე ამჟამად 500-ზე მეტი ადამიანია დასაქმებული. მათი ამოქმედების შემდეგ კი 7 სხვადასხვა პოზიციაზე 500 ადგილობრივი დასაქმდება. ძალიან მაგარი. ეს სასტუმრო შედევრი. ეს არის სოფლიოში საუკეთესო ბრენდები, რაც არის ეგ. ძალიან და ეს ხიდიც მაგარაჩა. ეს ხიდიც უკვე უახლოეს პერიოდში გავაკეთე. მეორე ხიდს აგებულაკეთ უკვე. გამარჯობა, როგორ ზადები? ძალიან გუყარხარ. ვადო. რა კაი გამოდის არა აქაურო? ძალიან. თქვენ ბორჯომელები ხართ? ეს ეხლა აი მივყვეთ და თელი ბორჯომი. აქ იმდენი მაღაზია უნდა გახსოვს. მე ყველა აქ ჩამოვა მილიონი ტურისტი რა. შორზავდივარ და ძალიან საერთოდ ჩამოდი. ჩემი სამოსახლებლად ხო. ხო, ეს თქვენია? რა კავაგარი გამოვა? ესე ხის იყო ხო ესა? დიახ, პატარა. თქვენ ამ ხელა ფართ მიწევ 200. ესე იგი მაგის ფასი გაიზრდება, აი თავს დავდებ თუ 10 ჯერ არ გაიზარდა. და აბა ხალხი ხშირად იდახს, რომ აი გაიზარდა ჩემი ბინის ფასი, მე რა კაცო, ბინის ფასი გაიზარდა ის რომ ჯერ ერთი პატარა ბიზნეს გახსნი თუ ამის თავი გააქირაებ, თუ არ გააქირაებ, ბოლოს და ბოლოს ბანკის იმაში ბევრად მეტი კრედიტის აღება შეგიძლია და ბევრი სხვა რაღაც გაკეთება შეგიძლია. 18 წელი მყავს ოჯახი. სავაპირებდი ფორსებულენი გავაკეთებთ და ეხა უფრო მაგარი გა. ხო და თქვენ ვიტუბედეთ უმუშაობოდა თქვენი ოჯახის წევრებს ეს არის შანსი რომ მაგარი ბიზნეს გააკეთო. ნახე ეხა ეს რო დამთავრდება ეხა კელს კიდევ სოფლიო მარიცის რა. აი ეს ყველაფერი რო დამთავრდება თემ სოფლიოში ამას რო დავარეკლავთ. აქ ერთმანეთს დაასხება 10 ცხოვრება ტურისტების და ევროპა, ამერიკა, აზია ყველაფერი და აქ უბრალოდ უნდა კარგად გავახარჯოთ ფული. ჩვენ ვერ გავახარჯეთ კარგად რა. ყოველ ლაბიში მაღაზია უნდა გქონდეს პატარა კაფეები. ოპერია ასად ხოსილა მე ბავშვობიდან განვიცდი რომ ბორჯომს რაღაცა ხელი უნდა დავატყოთ და ბოლო წლებში კიდევ უარეს გაუარესდა სიტუაცია და ეხა უცებ კვეთად დავიწყეთ ამოქაჩო და ეხა მაგარი გამოგვია ნახეთ აი ეს არის აი იმედის მაგრამ იმ ხელა სასტუმრო შენდება ლიკაში რაც ნახე ხერა ამაზე დიდი კიდე ის ცენტრში მაგარი სასტუმრო პატარა სასტუმრო გააკეთეთ თქვენ რაღაცებს გააკეთეთ და ამაში ეხა ნებისმიერი ბანკი მოგცემთ კრედიტს რომ რაღაც გააკეთოთ თქვენ სასწაულს დავსგავსები აკავრობა ზღაპარს გონია თავი ეს კიდე არავინ არ იცის სოფლიოში და მომაუწინა აქ ჩამოწვდებიან მე ხარ რაც მინახავს ყველაფერს ჯობია რა ეს ქუჩა როგორც ეს ფრანგია პატას bonjour Salut. ქვეყნის პირველმა პირმა ბორჯომის პარკში მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოებიც გაათვალიერა. რა ქვიასე? Look, მემიში. და ასე ფოთი და ხარ? საიდან ხარ? სოჩიდან. ისე მამა ჩემს სახუმში. ხა. რაგვარი ხარ? Danke. როგორ დანდეთ გავარჯო. მოგწონს აქაურობა? მიხეილ სააკაშვილი კურორტის ქართულ და უცხოელ დამსვენებლებს შეხვდა და მათ ბორჯომის ტურისტულ პოტენციალზე ესაუბრა. ქვეყნის პირველმა პირმა ადგილობრივების პრობლემებით მოისმინა და მათ დახმარებას დაჰყიდა. ჩვენ დავიწყოთ ძალიან დიდი სარეკლამო კამპანია. და ზაფხულიდან აქ იქნება ხალხის აქ საერთოდ უნდა იყოს 6-7 თვიანი კურორტი მაინც. კრედიტები გამოწამილი. მესმის სასტუმროზე? რომელს ადგილზე ეს? აი ფირუზის. და არ არის ხალხი?
არავინ არ შეიძლება სახურავი გადახდილი. ჩვენ რესტავრაცია კრედიტი აქვს აღებული და ჩვენ ამ რესტავრაციის დროს ამაშობში ხალხი ვერ შედის. ეს პრობლემა. ეს რო გადამივადო. აი ნახე, ეს კონკრეტული შემთხვევაა რა, იმიტომ რომ ჩვენ ვუკეთებთ რესტავრაციას თვითონ სასწრაფო. ეს დანიშნულება ამის ხოდროზე იყო რა. გამარჯობა. ხო? ორბაკი მოქალაქეობა გააქვთ უკვე? ყველა უნდა დაბრუნდეთ.